Excel Holding ციფრული აბრეშუმის პროექტის პრეზენტაციას თბილისში სექტემბერში ანონსებს. Ეს არის 200 მილიონიანი პროექტი, რომლის ნაწილიც საქართველოა და რომელიც ისტორიული აბრეშუმის გზის ქვეყნების გაერთიანებას ითვალისწინებს, ანუ ერთიან ციფრულ ქსელს. აზერბაიჯანელი ინვესტორისათვის თავის დროზე კავკასიის ონლაინის 59%-იანი წილის შეძენაც სწორედ ამიტომ გახდა საინტერესო, რადგან ევროპის და ჩინეთის დასაკავშირებლად შავ ზღვაში მდებარე ოპტიკურ ბოჭკოვანი კაბელი გამოიყენებინა, რომელსაც კავკასიის ონლაინი ფლობს. Მიუხედავად იმისა, რომ საქართველოში პროექტის შესახებ არაფერი ხსმენია, დიდი ხანია Excel Holding-ში გვეუბნებიან, რომ ციფრული დერეფნის პროექტის შესახებ არაერთი პრეზენტაცია აქვთ გამართული, მათ შორის დავოსის მსოფლიო ეკონომიკური ფორუმის ფარგლებშიც საქართველოს მთავრობასთან. თუმცა პროექტის შესახებ საზოგადოების ინფორმირებულობის ამაღლებისათვის დაგეგმილ კამპანიაზე კორონავირუსის პანდემიამ მათ ხელი შეუშალა. ორ თვეზე მეტი ხნის განმავლობაში ვიგეგმავდით პრეზენტაციას და ის 2020 წლის სექტემბრისთვის არის დაგეგმილი და მასში მონაწილეობა Nexol Holding-ის წარმომადგენლებმა და ჩვენმა ყაზახმა პარტნიორებმა, ევროპისა და ამერიკის შეერთებული შტატების ბიზნესერების წარმომადგენლებმა უნდა მიიღონ. ამ პრეზენტაციაზე საუბარი იქნება პროექტის დეტალებზე. ჩვენ ჯერჯერობით კონკრეტული თარიღები არ ვიცით, თუმცა მუშაობთ და იმედი გვაქვს, რომ ეს ღონისძიება შედგება. აზერბაიჯანული კომპანია იმ სარგებელზე საუბრობს, რომელსაც საქართველოს პროექტის განხორციელებით მიიღებს. Nexol Holding-ში ამბობენ, რომ მიუხედავად სკეპტიკური დამოკიდებულებისა და კითხვებისა, ციფრული აბრეშუმის გზის განხორციელებით ქვეყანაში ინტერნეტ ტრაფიკი გაიზარდება და საბითუმო ინტერნეტის ფასის შემცირება შეუწყობენ ხელს. Holding-ში ისიც გვითხრეს, რომ სამომავლოდ რეგიონში ისეთი გიგანტი კომპანიების მოზიდვას აპირებენ, როგორიც Google და Amazon-ია. ინტერნეტის მონაცემთა ცენტრების გარეშე კი ამის განხორციელება შეუძლებელია. ყველაფერთან ერთად პროექტის ფარგლებს 50-დან 100 მილიონამდე დოლარის ინვესტიციის განხორციელება კომპანიის მხრიდან დაგეგმილი. პირველ რიგში უნდა გვესმოდეს, რას ნიშნავს ციფრული ცენტრი და რა წინაპირობებია საჭირო იმისთვის, რომ მსგავსი ცენტრი აშენდეს ქვეყანაში. თუ ჩვენ გვინდა ჩვენს რეგიონში ისეთი კომპანიების მოზიდვა, როგორებიც Amazon-ი, Google-ი, Netflix-ი თუ სხვა მსხვილი მოთამაშეები არიან, საჭირო წინაპირობების შექმნა. როდესაც საუბრობ წინაპირობებზე, ერთ-ერთი მთავარი არის ბაზრის მასშტაბი. ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ საქართველოს ბაზარი საკმაოდ მცირე ბაზრად ითვლება. მეორე წინაპირობა კი ის არის, რომ უნდა გქონდეს უფრო საიმედო და მყარი ინფრასტრუქტურა. ინფრასტრუქტურაში პირველ რიგში გულისხმობთ მონაცემთა გადაცემის მყარ ინფრასტრუქტურას, ოპტიკურ ბოჭკოვან კაბელებს, რომლებიც როგორც ქვეყნის რეგიონებს, ასევე ქვეყნებს აკავშირებს. ამ პროექტის განხორციელებით საქართველოში ახალი ციფრული ეკოსისტემის შექმნას უწყობთ ხელს, როგორიცაა ციფრული მართლობა, ციფრული სერვისები და სხვა. ამასთან ეს პროექტი ქართულ მომხმარებლებსაც მოუტან სარგებელს. ახალი და თანამედროვე ინფრასტრუქტურის მშენებლობით ჩვენ გავზრდით ინტერნეტ ტრაფიკს და საბითუმო ინტერნეტის ფასის შემცირებას შეუწყობთ ხელს. ეს კი ქართული მომხმარებლებისთვის ინტერნეტის უფრო ხელმისაწვდომ ტარიფებს ნიშნავს. კავკასიის ონლაინის ახალ მეწილებს კითხით კავკასიის ონლაინის თავდაპირველი დამფუძნებლის მიერ გაკეთებულ განცხადებაზეც. მამია სანდირაძე ბოლო ინტერვიუში, რომელიც რამდენიმე დღის წინ გამოქვეყნდა, მიუთითებდა, რომ Nexol Holding-ის ინტერესებში არ შედის საქართველოს ქცევა რეგიონის ციფრულ ჰაბად, მათ ბაქოს წამოწევას ურთ. ამასთან ის მიანიშნებდა, რომ ციფრული აბრეშუმის გზის პროექტი მოსკოვშია დაგეგმილი, აზერბაიჯანულ კომპანიაში თავის მხრივ ამას უარყოფენ და აღნიშნავენ, რომ მათ მართალია დივერსიფიცირებული ბიზნესი აქვთ, მაგრამ რუსეთში არანაირ აქტივებს არ ფლობენ. ბატონი მამია სანადირაძის წვლილის შესახებ ჩვენთვის ძალიან კარგად არის ცნობილი. სწორედ მისი მეშვეობით განხორციელდა შავ ზღვაში ოპტიკურ ბოჭკოვანი კაბელის შემოყვანის პროექტი და ეს პროექტი ნამდვილად წარმატებული იყო. გვესმის, რომ მისი ბოლო პროექტი, რომელზეც მუშაობს, პირდაპირ კონკურენტია შავ ზღვაში მდებარე ოპტიკურ ბოჭკოვანი კაბელისა, მაგრამ მასშტაბი ბევრად უფრო მცირეა, ვიდრე ციფრული აბრეშუმის გზის პროექტი. გასაგებია, შესაძლოა არსებობდეს ნეგატიური დამოკიდებულებები, რომელიც გამოწვეულია არშემდგარი თანამშრომლობით ჩვენს გუნდთან. რაც ეხება პროექტის რუსეთ თან დაკავშირებას, ჩვენ რვა ქვეყანაში ვმუშაობთ და არც ერთი ბიზნესი იქ არ გაგვაჩნია. რაც შეეხება უკვე კონტაქტს ქართულ მხარესთან, როგორც ცნობილია, კავკასიის ახალ მფლობელებს, საქართველოს კომუნიკაციების კომისიასთან აქვთ პრობლემები. კახა ბექაურის უწყებაში ამბობენ, რომ კავკასიის ონლაინის წირების გასხვესებამდე ტრანზაქცია მათთან უნდა შეთანხმებულიყო, რაც კანონით არის განსაზღვრული და რაც ასე არ მომხდარა. მარეგულირებელი ითხოვს წილები პირვანდელ მდგომარეობაში დაბრუნდეს, მაგრამ ამას ვერ ახერხებს, მათ შორის ვერც სანქციებით. მხარეებს შორის მოლაპარაკებები დაიწყო ან განახლდა, თუმცა დეტალებზე ჯერ საჯაროდ არც ერთი მხარე საუბრობს. We believe
Чем гжера дам и вичнотром арсебули витареба шейдзлеба моогород молапареге без кзит, рогорд сакартолус коммуникация без комиссиястан, а себе парламента. Тунц амитап зе амсак вхсе упро мети детализации скен таушеви гауди. Радже хаба Каукасус онлайн издар ченели ормутта 13% шесхиду шесастлоблобас ромелис кокс, шесабамси шесхиду дир арган хорцирабула. Ам витареба ше арсебули гаремо бибден гамом динаре, чуен гану хилат схвадес хо шесастлоблобас ам шесхиду сопция стен дакавширабит. Амитап зе абат адре икнеба, чуен шемдег набиджебзе висаубро там имартулебит.